ზაქარია ქიტიაშვილი. რატომ მდგავარ აქ? შეიძლება ჩემი პროფესიიდან გაეცეს ამას პასუხი. ორი ძალიან საინტერესო ტექსტი სცემს ამას პასუხს. თუ კი პირველ ტაეპს მოვაცილებთ, ფაქტობრივად შექსპირის 66 სონეტი, იმიტომ რომ ყველანაირი ამორალობა, რაც კი შეიძლება აკეთეს ხელისუფალმა, აი ამ ფაქტის წინაშე ვართ, იმიტომ რომ დიახაც სიკეთე ბოროტების დღე დარი ახლა, სიმართლე სისულელედი იქნება ახლა და ასე შემდეგ. და მეორე ტექსტი ილიას რა გითხრათით გაგახაროთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მართლაც დიდი ორმოს ხაროს წინ და ერთი ბიძგი გჭირდება, რომ გადავეშვათ ჩიგრილ დედაბუდიანი. და იმისთვის რომ არ გადავეშვათ და იმისთვის რომ ეს სიფხიზლე გავავრცელოთ ჩვენ ჩვენი აქ-დგომით, სხვა სიმხნევე შევმატოთ, ვფიქრობ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი აქ ყოფნა, პოზიციის გაფიქსირება და იმ ადამიანების გადარჩენაც მათ შორის, რომლებიც ჯერ კიდევ ვერ ფხიზლდებიან. ამიტომ გავარ აქ.